Წავლებაში მონაწილეობას ღებულობდნენ თავაცვის ძალებთან ერთად შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის სადაზვერო ჯგუფები. Წავლება ჩატარდა რამდენიმე ეტაპად, ახლა მიმდინარეობს აღსრულების ფაზა. Ქვედანაყოფებმა გაიარეს თეორიული და პრაქტიკული მეცადინეობები სადაზვერო მომზადებაში, ტაქტიკურ მომზადებაში, თვითგადარჩენასა და სამედიცინო მომზადებაში. Წავლება სავალეშეკრება ხელს უწყობს atunci când acordăm opțiunii sărbătorilor zătco opțiunii samaglebas, dar și negasăcuta samnistos, gasăcuta departamentan sincronul măcmei de bebis ca